ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო ტელემაყურებელო, იცით რომ გუშინ წინ იყო არაჩვეულებრივი დღე. ჩვენს უსაყვარლ არხზე ჩემო ნიკოლოზ იყო ფინალი. გრანდიოზული პროექტი საქართველოს ხმა დამთავრდა. დამთავრდა და დამთავრდა ერთი ადამიანისთვის უფრო ისეთ ღირსშესანიშნავად. ღირსშესანიშნავად და რატო? და საუცხოოდ. არა, რატო? მოიგო ეს კონკურსი. ბუჭო, რა მოიგო? და მოიგო ეს კონკურსი და შესაბამისად ის ბინა, სადაც მე და პაატა ურა მივიდეთ სტუმრად. კი ბატონო, მოდი მოვიწვიოთ სტუდიაში პირდაპირ ნაბახუსევი სხვათა შორის, აბა ეხა სხვანაირად როგორ ეხა როგორ იქნებოდა? საქართველოს ხმის გენერალსიმუსი! გამარჯვებული! მოკრო ხარ? გილოცავთ. აი არ ვიცი რა, უღრმესი მადლობა. ბედნიერი ადამიანი ხარ ჯერ ეს ერთი. გახსოვს ჩვენთან რომ იყავი რამდენჯერმე ანეკდოტებშიც ბოლოს და ვიძახდით ჩვენ რომ აი ყველას გულშემატკივროთ როგორც წესია და შენ ერთი მაგარი ფრაზა თქვი სხვა რომელიღაც გადაცემაში ვნახე რომ ეს ერთი ამბავი მაქვ და ბოლო ზარზეც ვერ წავედიო. ხო. თურმე აი ხედავ ღირდა, იმიტომ რომ ხელოვნება მსხვერპლს მოითხოვს. გილოცავ ჩვენო ძვირფასო ადამიანო. მე მინდა რომ მთელი შენი ცხოვრება იყავი ესე იავარდით მოფენილი. ბრავო. ძალიან მისასალმებელი ამბავია და ჩვენც გულით და სულით უერთებით ყველა იმ ადამიანის მილოცვას, ვინც მოგილოცა ეს წარმატება და ასე წარმატებულად ბათუმელებმა ნახე რა იყო ჩა, ბათუმელები, რა ბათუმელები, გეუნები რა, გეუნები, შესაბამისად, სასწრაფოდ გვინდა ერთი ბინა ჩვენ ბათუმში, რომ ხმა გამოვიკეთოთ ეს იოდი. ჩვენ ლაშა გვყავდა ღლონტი პირველ ბლოკში სტუმრად და სხვათა შორის ასეთაც ვუთხარით, რომ აი ნახე ასეთი გამარჯვება ბათუმელების ტრიუმფია, ასე ვთქვათ, დღევანდელ გადაცემაში. როგორი მარტო თავს რო გვიქნევს, ესე იგი, ხო, მესმის, რომ გუშინ, ახლა გუშინ წინ ცოტა ემოციურად დატვირთულია და არ ვეკითხები ახლა სპეციალურად როგორი შეგრძნებაა, როცა რაღაც აი ასეთ პროექტს იგებ რაღაც მასშტაბურად, იმიტომ რომ ისეთი გაუმეტყველება აქვს და ეს ორი დღე ისე გადატვირთულია. შემდეგ გადაცემაში თუ უკითხავთ ამას. კი ბატონო. თავის ემოციები. და კიდევ ერთხელ გილოცავთ და რაც მთავარია, მე მინდა ვთქვა და დიდი მადლობა უთხრა ჩვენს ტელეკომპანია რუსთავი 2-ს, აი და როგორ აღვნიშნებ. ბოდიში ის ფეიერვერკი. რომ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტებს აკეთებს და რაც მთავარია ის მართლაც მაგარი პრიზი ჩვენ ენაზე რო ვთქვათ. რასაც სახლია რა ეხა ბოლო-ბოლო და გილოცავ და აშენდი და დამშვედი. მასე იძახდი შენ თუ გავიმარჯვე დაგპატიჟებთო და გადაღუნული მოხვედი და ერთიან დაგვირეკე. ასე სად არის კი რაც ვარ. სახლში რო გადახვალ ნოვოსელია მაინც არ გამოგვაპარო, არ გამოგვაპარო. აბა რა. მოკლედ ოღონდ რაც ბათუმში რო ჩამოხვალთ, ეგეც არ გამომაპარო. შეგენაძველე, დღეს ვიყავით, არ დავხვდით არავინ და წამოვედი აქ. აქ ვიყავი, გეთქვათ. მოკლედ, ამ კაცმა თან ჯერ ვაცალოთ ეხლა ეს ეიფორიაშია ცოტა აქეთ იქი და რაც გამოსდის კარგად ვამღერებ. საუთო სცენა და აბა გილოცავთ კიდევ ერთხელ და აჰა ბურთი და მოიდანე.